S-a sus atât, s-a obișnuit, tu asa zicet, tu e magit zaic, da, supicrop, diru, auzile, bla, ce veho. Tu e, s-a dat 80% am de guax importirebuli producție, ho. Am importirebuli producție, ești tirot cu atât, rato importide, rato 20 tone aruat armoit, ho. Nahet merec ideea, s-a și nelisirtul e biex. Chuti gamoco etili se tocat mimartule baris. Zogan atia emoțemuli, zogan tormeti da meti mara. Chuti gamoco etili. Eti aris martuleul. Sadat zalien sudat vartho. Horbli dan dat scabuli. Art siminci vart se tocat zalien. Cargat martuleul is nacelși. Chuen zalien susti poziție bigoxt. Shakari. Chuen șegnebulat. Dagu ingrie se sistema. Guit chresro. Scuatașoriz meda otar danelia. Vicavit. Agaris, șakris, carhana, davotvarilet, esaris, ozda, tramecit, ozda, tramecit, sa še nebuli carhana, da, traparit, sa berie, sa helo, psiho, tavis droze. Ik mașin ve da ingra, șakris, arhlis, cehi, rogorski, še ușe, si kvit, egrec odebuli investore. Investore. Da, hdeboda, ragaca nacil, și vitom, leca, mișe, mutana, da, mis, gada, mușe, oba, da, zirit, adat, mainc, bazari, mi, bez, čuenma, mezoblebma, Azerbaijanul companiam, ერთ-ერთი strategiul în acel timp, șacari, covel de gheur mohmare bașie, hoțueni, șacari, sad, aruat armoi, tandru, ori sam program, conda specie od gakete bubli, agari, șacari, scarhana, mohte buda, mi se hela hlamșene bluba, teritoria, cu sau câte sunt cerceul, într-un garșemo, ra partiți ce de buda, șacari, arhlis mohoana, Isici tu când cei izleba metchovele obazati cu smibul de ori. Ara guitcresi crot cu enoca sau mechile obașio. Danerge mama voli găket testa mechile obași. Gatile bit magali gire bule ba ikne bada. Davi pcari tehla cu enic mechile obit Europa telim soplio tu. Aproape procesi vart. Azia sau bari. Mesame. Expansia. Mesame mimar tuleba. Echeba. Clienat da sud stil obdiru metchovele obis. Programa, მეცხოველეობის programa, დამჩა იმათ აი ლაპარაკად, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ დავძალით ეს მიმართულება იქ და დღესაც არ არის არაფერი პროგრამა, იყო რაღაც იაფსესხზე და ისიც ძალიან დიდი სიმახინჯეებით მიდიოდა მეცხოველეობა, რომელიც ერთი ცხრივ ხორცი, მეორე ცხრივ რძე და მესამე ცხიმები. Ეს ხუთი კომპონენტი. Ეხლა ნახეთ სრული კატასტროფა გვაქვს რძეში. Იქამდე მივედით, რომ დაწყებული რძის ფხვნილები, რომელიც ყველაზე დაბალი ხარისხის არის, ირანული პასტა, რომლითაც ყველი კეთდება აქ და ჩვენ ფაქტიურად მივირთმევთ ყველს, რომელიც არ არის ნედლი რძისგან. Ამ დროს ყველი არ შეიძლება. Ეს ყველაფერი დიდ მაღაზიებშიც არის. Იქამდე მივიდა ვიღაცა ბოდიში ამ გამოთქმაზე სულელი, რომ დააწერეს ამ ესე გაკეთებულ იმას სახაჭაპური ყველი. Zic, ჩვენი ბრენდი ხაჭაპური, რომელიც უნდა საუკეთესო ყველით კეთდებოდეს, კეთდება აი ამ საშინელებით და იქაც კარგავთ ამ პოზიციებს. Აი, ერთმანეთს მიბმულია ეს სულ ყველაფერი და ყველაზე საშინელება. Არაჟანი, არაჟანს არ გავს, მაწონი, მაწონს არ გავს. Ჩვენ არის ესეთი ტერმინი ფარული შიმშილი. Როდესაც ჩვენ ესე აკეთებ და არა ნედლი რძით, ყველი იქნება თუ მაწონი თუ სხვა პროდუქტი ხო, ძის პროდუქტები ხო, შენ ფაქტიურად შენს ორგანიზმს, შენი ოჯახის, შენს შვილებს უქმნი ისეთ ჯანმრთელობას, რომ უნდა მიიღოს ვიტამინების რაღაცა რაოდენობა, იღებს ალბათ იმის 5%, ხო? Და მულაშ ჩამს, სიმულაქს ჩამს ფაქტიურად. ხო და მე საბოლოო ჯამში გამოდის, რომ ჩვენ დღეს კიდევ ვერ ვაცნობიერებთ რა მდგომარეობაში ვაგდებთ მომავალ თაობებს, ხო? Როდესაც აი ამას არ უშლით ხელს. Და როდესაც თქვათ ყველის წარმოებლები, რომლებსაც უნდათ რომ ნედლი რძე იყოს ქვეყანაში და ამით აწარმოონ და ეუბნებიან მართველ ჯგუფებს, რომ რაღაცა მიხედეთ, რაღაცა გავაკეთოთ, ხო, ნუ რა ვქნათ ახლა, აი ბებიების ყველია. Ამ ბებიებს უკან ამოფარებულები არიან ცეხები. Ეს ბებიები შეიძლება 2% იყოს ამ შემთხვევაში. Ცეხებია და ეს ბებიების დიდი ნაწილი მაინც ნორმალურს აკეთებს, მაინც რძეზე აკეთებს. Მუშაობენ ეს ცეხები და არის საშინელი სიტუაცია და მდგომარეობა, რომ ყველი, რომელიც ყოველდღიურია ესეც, გონია რომ თქვა აქ იწარმოება და რაღაცას გავს, მაგრამ ის არ არის რაც
unda iqos. Shakari ar guaqs martsleulshi aits dgomareoba guaq. Arts khorchi is ro itqvian gvilkhins. Ცხიმებზე აღარ ვლაპარაკობთ. ცხიმებზე აღარ ვლაპარაკობთ, რა ცხიმი შემოდის და რა ხარისხის და რა უბედურებაა და მე გვიკვირს რომ თქვათ აქ რაღაცა პრობლემა გვაქვს, არ არის ჯანმრთელი, ჯანსაღი და ასე შემდეგ ეს სიტუაცია. ამიტომ ბატონ თენგიზ მე ძალიან დიდ პატივს ვცემ და ძალიან კარგია რომ უთქვია რომ ეს არის საბრძოლველი, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ჩვენი შვილებისთვის და შვილიშვილებისთვის უნდა ვიბრძოდეთ და არ შეიძლება რომ ამ შემთხვევაში რაზეც ახლა ვთქვათ აი იგივე ყველთან და ძესთან ვსაუბრობთ, ხო რომ ვიღაცას ფუნქციონალურად ეს ევალებოდეს ამის მოწესრიგება და ამბობდეს რომ ანუ რა ვქნათ ახლა რა უყოთ ამ ბებიებს, რა უყოთ ეს რა გამოდის ახლა ერთმა უცხოელმა რომელიც დაინტერესებულია აქ და აქვს წარმოება, ხო მითხრა რომ პირველად გავიგეო სოფლიოში რომ თქვათ სახელმწიფო პოზიცია იყო ისეთი რომ შენ დაწყნარდი, შენ რომ ძალიან კარგად გინდა და მაღალი ხარისხი შენი დრო ჯერ არ არის, უბრალოდ ჩვენ აი ამ ცეხავიკებს ვერაფერს ვერ გავუკეთებთ. ეს წარმოუდგენელია და აი რაზეც ჩვენ ვლაპარაკობთ ძირითადად ხო რომ მართვის პრობლემა ეს მიდგომაც მოიტანა აი ამ მართვის დეფიციტმა, პასუხისგებლობის დეფიციტმა, იმიტომ რომ ნორმალურ სიტუაციაში საზოგადოებაც და ზემდგომიც კატეგორიულად უნდა ითხოვდეს ამას უყველაფერს, რომ რას ქვია შენ შენს ფუნქციას, როგორც გინდა, რა ფორმითაც გინდა, ადმინისტრირებით იქნება თუ სტიმულირებით თუ კიდევ სხვა ფორმით თუ რეგულაციით, ხო, ეს შედეგი უნდა დადო.